გაწი თავი ამას ვაგوارებ, იქნებ კარგად გამოვჩნდეთ. თორი გაიღიმე კამერა გიღებს. დავშდე შემოწმო. დარწმუნებული ვარ, არ ჩანს საერთოდ. ეს ხომ მე მგონი ჩანვარ. თორი ჩახარ? ჩანვარი, ჩხილები გადასაჭირო. ედი ყური ხო არ გაგიკეთო, რა ხედავ ჩხილები გაქვს. მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას აზრზეა რომ დღეს ვასვიღებ. ბევრს გინდოდათ რომ გადამეღო ჩვენი ერთი დღე როგორია, თუმცა დღეს არის საშნელი ამინი, თოვს, თან წვიმს, თან ქარია, თან ჭყავია და ვერ გადავიღეთ ერთი ჩვენი დღე, იმიტომ რომ ერთ ჩვენ დღეში მოცემულობაში შედის გარეთ გასეინება, ამათი გარეთ ვარჯიში, ხო და არ გამოდის. არა უშავს, სანამ დავიწყოთ ვიდეოს, არ დაგავიწყოთ ახის გამოწერა სხვადასხვა სოციალურ მედიაზე, სოციალურ ქსელში, სოციალურ არისე, სოციალურ მედიაში. სხვადასხვა გვერდებზე. მე მგონი აგერაა, სადღაც ან აგერა ან აგერა ან აგერა. სამი გამოყვეთ. მეორე ვიდეოს დადებით, მე გავასრულებიერე თუ YouTube-ზე რართულია კონტენტის, ასე ვთქვათ, შეკრა და დალაგება. ბევრი იდეა მქონდა, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან ბევრი იდეა მომეწოდეთ, მაგრამ ვერ დავალაგე ვერაფერი. ანუ ვიდეა ძალიან ბევრია, თუმცა საიდან დავიწყო და სად დავამთავრო ვერ მივხვდი. აი დაწეკით რა რომ გამოშვი კამერაში, რომ მარტომი არ მიყოროს ხალხო, რა საყურებელი ვიდეო. თორი, რას მოგუყვები? რა მოყვები? იყურებს ხალხი. სირცხვილია, დაელაპარაკე. იმედიაც ხმა კარგად ისმის, ჯერ მიკროფონი არ შემიძენია, მაგრამ აუცილებლად შევიძენ გეფიცებით. თუმცა ერთი რას დაანამდვილებით, ვიცი? ვიდეოს ბოლოში ძალიან ვერ სიახლეს გეტყვით, რომელიც აბსოლუტურად ყველაზე გიხარდება, დარწმუნებული ვარ 100%-ით, ასე რომ გეხუთა ფიანდ უყურეთ ვიდეოს და არ გადააფრთხილეთ. შუაშიც კარგი რაღაც საინტერესო რაღაცები გექნება. მოდით დღეს განახებ თუ რა იციან ჩემო ძაღლებმა. რა ბძანებები იციან, როგორ აკეთებენ? 10-დან რამდენ ქულას დაუწერდი თითო ბძანებაზე? და თქვენ შეაფასეთ რამდენად კარგად აკეთებენ ყველაფერს. თორი თათი. ეს კარგად იცის. თორი დაწექი და იყავე. ესეც კარგად იცის. ტიფი მიყურე. ესეც კარგად იცის. კარგი, ახლა სერიოზულად მართლა გავაკეთებინოთ ის რაც იციან კარგად. YouTube-ზე ალბათ ბემა არ იცით, მაგრამ თორი თავიდან ცნობილი გახდა იმით, რომ შუქი ჩაქრობა შეუძლია. არ მოგესმათ, თორ შეუძლია შუქი ჩააქროს. თორი, თორი რო განახოს თუ როგორ აქრობ შუქს, ამისათვის უნდა ამანთო შუქი. ამანთეთ შუქი. ახლა დაგჭირდება თორი. თორი, მოდი. 1 hour later. თორი, მოდი. 3 hours later. ამ ბძანებაზე 10-დან დაუწერდი 5 ქულას თორის, იმიტომ რომ 50-50-ზე აკეთებს ხოლმე. დაჯექი? ხუჭი. თორი, შუქჩა. ეს იცის 10-დან 9 ქულაზე, იშვიათად რომ დაეზაროს რომ ჩააქროს. რამენაირად უნდა გავაკეთო დღეს რაღაცა კარგი კონტენტი, ასე რომ ვესწრები რომ რაღაცები გავაკეთო კიდევ. მოდით გეტყვით თუ რატომ უნდა გყავდეს ძაღლი. მიზეზი პირველი. საყვარელი. მიზეზი მეორე. საყვარელია. მიზეზი მესამე. შუქს აქროს. არა, ეხლა სერიოზულად ფართა გადავიდეთ. მიზეზი მეოთხე. ძაღლები შენი საუკეთესო მეგობრები არიან. თუმცა, გაჩნია როგორ გაზრდი. თუ არ გაზრდი როგორ შენი საუკეთესო მეგობარი, შეიძლება იყოს შენი ყველაზე საშინელი მტერი. გიშიდეს ნერვებს, გაწიწკნიდეს ისევნერებს, გიბუჭებდეს გარშემო ყველაფერს, აგრესიული იყოს, არ გისმენდეს არაფერში. მოკლედ ჩვენზეა დამოკიდებული თუ როგორი იქნება შენი ძაღლი. მიზეზი მეხუთე. ეხლა დავსერიოზულდა. მიზეზი მეხუთე, მართლა ესეთი ძლიერი მიზეზი რაც არის, ერთ-ერთი არის რომ გასწორნია სიყვარულს. ძაღლზე ემოციური არსება ალბათ მარტო ადამიანია, ისიც იშვიათად. და ასე თქვა ძაღლის ყოლა შევადარებდი ბავშვების ყოლას, ანუ სიყვარულის ხრი დაწრომული ვარ იგივე რაოდენობის სიყვარულს მოითხოვს ბავშვი, როგორიც როგორცაც მოიხოს ძაღლი. ხო ეგრეა ჩემო სიყვარულო. მიზეზი მეექვსე, მეშვიდე, არ მახსოვს. შემდეგი. ძაღლს შეუძლია გაგხადოს უკეთესი. გასავლის რაღაც ხრ დისციპლინას, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში დღეში ორჯერ მაინც უნდა გაიყვანო გარეთ, რომ თავის საქმე მოილიონ და ვინ სახშია და ცხოვრებაში არ გადის გარეთ. გარეთ მაინც გაგასაინებენ დღეში 10 წუთი. გასავლია ზრუნვას, ანუ რა თქმა უნდა ძაღლს ზრუნვა ჭირდება და ძალიან კარგი მაგალითები არიან იმისი თუ როგორი მოვლა ჭირდება
იმ არსებას, რომელიც ჩვენზე დამოკიდებულია, როგორც ძალს, ასევე ბავშვს, ასევე სხვა ცხოველს, ეს საკმაოდ კარგი თვისებას გამოიმუშავებს ჩვენში. რა შეჭავ თორ ეს როგორ შეიძლება რომ შეჭავო? ზაპს რა გაჭვევს ბიჭო? დამეგობრდე გადავაკეთე. რას გადაგორდი? მოგეფერო? მოგეფერები, აბა რას ვიზამ? ოი მე. დაუბრუნდი. რაზე ვისაუბრ? სიფი ბერსუ ვაჭამ. რატო შევა მიყარს სიფიში ყველაზე მეტად? აი ეს სახეს რომ მოგიტანს და გიჩერებს და სანამ არაკოცე ვარ იძრობა ეს შიში. და ამ დროს თორშუა კოცო გადაგზლიზნის სახეზე ესე ჟელისავით გადაგისმევს თავზე ენას და ვარცხნილობას დაგიღებს. არ ვიცი დღეს რა ზულაპარაკო. ისე უბრალოდ სალაპარაკოთ მოვედი. ვცდილობ რა კონტენტი შევქნა YouTube-ზე. არ ვიცი რამდენად გამომდის. იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად აეწყობა. ისე რომ სახალისო საყურებელი გამოვა და არ მოიწყეთ ყურებისას. მაგდან არ დაგავიწყეთ. ბოლოში ძალიან კარგი ინფორმაცია მაქვს. მართლა ყველას მოგეწონებათ. ეს თვითონ არის. გარეთოს, აგიტო ვერ გავედით გარეთ, შეგახსენებთ. არა და მინდა რომ გარეთ გამეყვანა. რა შეხვენ ძალიან მაგარი ინფორმაციას, რომელიც უნდა მეთქვა ვიდეოს ბოლოში. ალბათ ვიდეოს ბოლოში ვარ, არ ვიცი, მაგრამ მაინც ვიტყვი. დაახლოებით ერთ კვირაში მეყოლება ახალი ზაღლი. მეყოლება ახალი ცუგო. პატარა ცუგო ამხელა ესეთი. მეყოლება ისევ ამერიკული ბული, პოკეტი, პოკეტი ზომა და ამ პოკეტ ზომაში ყველაზე დაბალი სიმაღლისთან. გოგო არის, სახელს რაც შეეხება, რა ჩამოვა მერე გაგიმხელ და სურათსაც მერე განახეთ. ეხლა ამ სურათს განახეთ აქ რო არის. თუ აქ არის. აქაც არის და აქაც არის. მაგრამ სახელს დაუხარა. ინტრიგა ხონდა იყოს ერთად. რა გაყეთებ? ვიდეოს ვიღებ, ვერ ხედავთ? ხოდა ესეთი ძალიან მაგარი შემატება გვექნება მესამე ზაღლის. ხოდა როცა მესამე ზაღლი ჩამოვა, აუცილებლად მაგის ვიდეოსაც დავდებ და გადავიღებ. რა თქმა უნდა, არცი ეჭვოთ რომ არ გადავიღებ მაგას. კიდევ ორი ახალი სიახლე. სიახლე პირველი. გვემატება ახალი რუბრიკა, რუბლიკა, პუბლიკი, არ ვიცი რომელია სწორი სიტყვა, დავსერჩავ და იქნება აი ესაა სწორი სიტყვა. გვექნება ახალი ეს. საჭიროების მიმოხილვა. თორე და სიფი მიმოიხილავენ სხვადასხვა პროდუქტებს. აფასებენ ათვალიანი სისტემით. რუბლიკა მეორე. გვექნება ყოველ ვიდეოს ბოლოსკენ კითხვებზე პასუხები, რაოდენობა კითხვას ამოვაშვებთ ხოლმე კომენტარებიდან, YouTube-ის კომენტარებიდან, ასე რომ თუ რამე კითხვა გაქვთ და გაინტერესებთ, ჩემ ძაღლებთან ან ჩემთან დაკავშირებით, YouTube-ის კომენტარებში დაწერეთ და აუცილებლად რამოდენიმე კითხვას პასუხს გავცემთ ხოლმე ვიდეოს ბოლოში. კიდევ ერთი ძალიან მაგარი სიახლე. მონეტიზაცია მალე ჩაგვერთვება. ძალიან მაგარია. საერთოდ არ ველოდი. მაგრამ თურმე ორ ვიდეოში შევძელით, მე რა შევძელით, თქვენ შევძელით ის, რომ მონეტიზაციის ჩარტის საშუალება მომცემოთ. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, ამდენი ნახვებისთვის, ამდენი ლაიქებისთვის, ამდენი გამოწერისთვის. მაგ ყველაფრისთვის მადლობას გიხდით. დადგა საჭიროების მიმოხილვის დრო. გავასინჯებთ სამ სხვადასხვა საკვე პროდუქტს და შეაფასებთ როგორი გამოიქნება. შეჩერდით. Thank you.
მედია მოგეწონათ ეგ რუბრიკა, ამათი საჭიროებს მოხილვა. გავდივართ შემდეგზე, კითხავს და პასუხი ხელში რაც ფურცლები, რომელსაც ამოვიჩენი, იმას გავწევ პასუხს. თორი მაიჩია ეს. ხო. ორიცა. ეს გადავდო. არაიღო? კითხვა არის. ცოტნე ტატურაშვილისგან. დათო შენ გორში ცხოვრობო? არა, გორში არ ცხოვრობ, თბილისში ცხოვრობ. კითხვა შემდეგი. აა, მოდი აქედან აირჩი, თორი. თორი აქედან აირჩი. ეგ კითხვა იყო. არ შეჭამო. თორი, არ შეჭამო. კითხვა არ შეჭამო. ცოტნე არ შეჭამო. შემდეგი კითხვა მოიჩენო. თორი მომიჩე ისო. თორი მათხოვე კითხვა. ცოტა დაგვისურნა კითხვა, უბრალოდ. კითხვა არის იქ კაზგან. კითხვა შემდეგი. ლოკი არ ყავსო? ლოკი არ ყავს. შენ უყოდე, ყავდეს რა ისტორია ხდება. არა ლოკი ჯერჯერობით არ ყავს. მოცოტა. შემდეგი კითხვა. კითხვა შეჭამა მათხოვე. და ნახევარი კითხვა შეჭამა. რაცე წერა. აქის რა წერია ხა? ბული საჭუბრათა გამოყვანილიო გვეკითხება ნადირობა და ძაღლი. არა, ბული არის გამოყვანილი როგორც კომპანიამი ძაღლი. ანუ შენთან ერთად ესე უნდა იყოს, უნდა გეთამაშოს და შენ გვერდით იყოს. ყველაფრის გაკეთება შეუძლიათ, რასაც ასწავლი. დაჟე ზოგი პატრონი მონადირეთაც იყენებს, თუმცა რა თქმა უნდა იშვიათობა. თუმცა დიდითაი დანიშნულება ამათი არის, რომ იყვნენ კომპანიონი ძაღლები, ანუ შენთან ერთად იყვნენ, შენთან ერთად დრო გაატარონ და ასე შედეგ. და ბოლო კითხვა. მაცადი, ბიჭო, მაცადი. კითხვა არის, ზდაროვა, ზდაროვასგან. ბული პოკეტს რომ სერჩავ YouTube-ზე, თორის არცეთი არ გავს, სხვანაირები არიან და რატო? სავარაუდოდ, იმიტომ რომ თორი თავის პოკეტში არის ყველაზე მაღალი და YouTube-ზე მეცად და სერჩი მაქვს, ყველა პოკეტი არის ძალიან დაბალი. ბევრი YouTube ვიდეოზე პოკეტ ზომის ძაღლები უკვე გარდამავლები არიან მიკრობულის ზომის ძაღლებში, ასე რომ კიდე უფრო პატარები არიან. და მაგიტო არ ვარ ნასავარდო, თან ყველას ბული აქვს დაჭრილი და თორს ყურები აქვს, სხვანაირი ვიზუალი უჭერს. დღეისათვის კი სულ ეს იყო, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გიყურეთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და დააკომენტარეთ ის კითხვა, რომელზეც გინდა შემდეგ ვიდეოში გავწერ პასუხი. ასე გარდა გავიწყდეთ და გამოვხდეთ სხვადასხვა სოციალურ სივრცეში, Instagram, TikTok, Facebook-ი, რომ არ გამოტოვოთ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების კონტენტი. დიდი მადლობა და დროებით.